ინოვაციურ სამკურნალო მეთოდებს გადამწყვეტი როლი აქვს პაციენტების გამოჯანმრთელებასა თუ სიცოცხლის გახანგრძლივებაში. რევოლუცია ონკოპაციენტების მკურნალობაში და პირველ რიგში ფილტვის კიბოს მკურნალობაში ეს არის მკურნალობა მიმართული პაციენტის იმუნური სისტემისკენ, რათა მოხდეს მისი გააქტიურება, რომ სიმსივნური უჯრედები გახდეს უფრო ხილვადი ჩვენი იმუნური სისტემისთვის. იმუნოთერაპიის წყალობით უკვე ქირურგიულად დამკურნალე პაციენტებში გახდა შესაძლებლობები პაციენტი მიგვეყვანა სრულ გამოჯანმრთელებამდე და ეს პროცენტი დაახლოებით 60-დან 80%-ამდე მერყეობს. ჩვენ ონკოლოგიაში ხშირად ვიყენებთ ისეთ ტერმინს, როგორიც არის ხუთწლიანი გადარჩენადობა, რითაც ხაზს ვუსვამთ მინიმიზაციას შანსების დაავადების უკან დაბრუნების და სწორედ ეს შანსები ორჯერ და კიდე მეტჯერ იყო გაზრდილი იმუნოთერაპიის გამოყენებით უკვე ნაოპერაციევ ლოკალურ ფილტვის კიბოსთან. დღესდღეობით ფილტვის კიბოს მკურნალობაში ადგილი უჭირავს ყველა ხაზში, ანუ ყველა სტადიის მქონე პაციენტში შესაძლებელია პერსონალიზაციის შემდეგ და იმუნოთერაპიისადმი მგრძნობელობის დადგენის შემდეგ იქნეს გამოყენებული ეს ინოვაციური პრეპარატები.